Because we making boring video. Boring video. Boring video. I try this side. Not me. მიდი გაიარე. When you're ready, take deep breath. Good. ბიჭო, რატომ იყეჩავები შენ სულ, ხო? ხო არ გინდა ხა მეორე თვალი დაგილუჩო? გამოიწერე არხი. დაალაიქე ვიდეო. თორემ ბიჭო, მან არ მოგესალმებით და აი დაპირებული ვლოგი. არო, you gonna fall. აუ, ამან სტიკი დაინახოს და. You gonna fall, man. It's slippery. ცოტა მზემ გაალღო თოვლი, მაგრამ მაინც ცოტა სიცივეა. იმდენი არა, რო იყო ხოლმე რა. როგორ ხართ რა შობთ? იმედია კარგად, იმედია ხოძე. ხო, სანამ რამეს ვიტყოდი, სტრიმებს ვინც უყურებთ, იცით რა, რა ამბავიც გვემართება ჯიბზე, ხო და. გასწორდა ბიჭო. თავისთვის გასწორდა ეს ჩისიტელები, არ ვიცი რანაირად. არ ვიცი რატო, არ ვიცი როგორ, მაგრამ გასწორდა. არ გამოვრიცხავ, რომ გაყინული რო იყო, რაღაცა ეგეთი ჩეპე დაემართა. ალბათ სადღაც ოდესღაც მაინც გამოსაცვლელი გვექნება ეგ ამბავი. მაგრამ ამ ეტაპისთვის გასწორებულია და ცოტა ოდენი ფულიც დაზოგილია. ამის თქმა მინდოდა, მეტი არაფერი. არო, I think we have to apologize these people because we making boring videos. You think we making boring videos? მე ყინულზე გავიქცევიო და გადავიღოთებო. დავაი, okay, let's do that. Alright, let's go. Right, დავაი, სასაცილო გავხადოთ ეს ვიდეო. ნუ, ეს არის მაქსიმუმი, რაც მოვიფიქრეთ, რომ სასაცილო ყოფილიყო. Alright, 1 2 3, go. აჰა. Very good, Aro. Very good, boy. Now run back now. That's it. That's it. You think they're going to like this? You want to see it? All right, we maybe. Xiaomi. Xiaomi, no. Let's go. Do you know where we're going? Behind girls? I don't know. Find the girls? No. ხო, ამის მერე თუ ვინმე დამიწერთ კიდე რომ ლაშა რაღაცა ჰაიპი არა გაქვს ვიდეოში რაღაცა მოსაწყენიაო, აი გაითვალისწინეთ რომ ბავშვმა რა გააკეთა თქვენი გულისთვის, რომ სასაცილო გამოსულიყო ეს ვიდეო. და საყურებელი. ხო, აწი დააბრალე თქვენ თავს. თუ კაი, ჩემი არ გერიდებათ, არ გერიდებათ, მაგრამ ბავშვის მაინც მოგერიდებთ. ამაშია საქმე. გაიგე? აი როგორ ჩახედავთ? არის თვალებში და ეტყვით რომ არის არ ხარ სასაცილოო და არ მოგწონს შენი ვიდეო, აი მაგას დავინახავთ ახლა. მოვადექით ანზორიკას. Say what's up, Anzori? Go, you know where Anzori lives? Go say hi. What? რა სტილზე დგახარ, ბიჭო? Go, go say hi, Anzori. Go, let's go. Yeah, I'm coming. Go. Go ahead, knock on the door. Don't worry. რას გარვიხარ არო? აი, რა გესხვენია ბიჭო, come on man. არ აღებს? He's not opening? Oh, he's not opening at all. He doesn't care. Yeah, go ahead, knock on that. Go ahead, you got it. Got it. Get the chair. No, that one, little one. Yeah, go ahead. There we go. Boom. Louder. Are you shy at all? No. Barwanzo! Say Barwanzo. You know what they like when you say ბარო კაცები? No. გავშორდით ანზორიკას. მერე მოვა საღამოს რა. წავედით ანზორიკა, აბა შენც. Okay. 2 hour. აი 2 hour, 2 hour. არო careful. არო სათამაშოები დაითრია. You want to show them what you get? Your toys? You want to show your toys? Let me see. Ooh, nice cars. I don't know if I can see, but that's cool. You like them, huh? Yeah. That's good. Hey, Dad. Oh, buddy. Are you making a boring video? Yeah, we're gonna do the boy video. You like boy video? Yeah, but I said I was gonna do a boy video. We doing boy video. Boring? Not boring, boy. I said boring. No, we're not gonna do the boring videos. Car wash. Car wash. Let's rinse the car. წავედით ახლა მანქანა გავრეცხოთ. არის პირველი მანქანის გარეცხვა. Are you ready, Aro? Yeah. All right, let's see how you're gonna do it. All right, press it. Go, Aro! Press it. Let it go. Here we go. Go ahead, wash it, Aro. Let's go, man. Yeah. There we go. All right, try this side. Not me. Go over there. There we go. აბა ვნახოთ რას გარეცხავს. There we go, Aro. ასე გაგვირეცხა არომ მანქანა დღეს. არო. Did you enjoy the car wash? Yeah? All right. წავიდეთ ახლა ვეძებთ ბიბიგანს ციყვებისთვის და არო, come with me. ციყვებისთვის ვეძებთ ბიბიგანს. წავიდეთ, შევიდეთ Walmart-ში, ვნახოთ თუ ექნებათ ბიბიგანი. ხო არო? Do you want to get the BB gun for squares? Oh yeah, boy. This is Walmart. Where we going? It's a big secret. Oh yeah, oh yeah, oh yeah. Oh no. Hello, hello. Backwards. You're cool. Okay. Watch, watch, careful. მოკლედ, ვინც ვერ გაიგეთ, ვეძებთ კისტის თოფს რა. კისტი რო ციყვებზე მინადიროთ ხოლმე. აუ ეს რა კაია, ნახე. რუგერი. აუ ქვევითაც კაია, ის 200-იანი ნახე რა კაია. ანუ თან სკოპით გვინდა რომ სკოპი რაღაცას ხო უნდა ვესწოლო. მოკლედ, აი ეს მოგვეწონა ყველაზე ძალიან მეგობრებო. წავიღებთ გავტესტავთ, თუ არ მოგვეწონება დავაბრუნებთ. ანუ სკოპიც აქვს. არა ქუდი დაითრია. I like that, არო. You like your hat? Yeah. ამ ქუდი დაითრია, ჩვენ ეს ავიღეთ რა. სახლში მივალთ გავტესტავთ. კისტი რა, ციყვებს რო დავერიოთ ხოლმე. სანამ ვინმე დამიწერთ იმას, რომ არ ესროლო ციყვს, ისიც ხო ადამიანიაო. მანამდე გეტყვით რა, არო. ბოსტანის გაკეთებას ვაპირებთ უკან ეზოში, მაგრამ მყავს ბევრი ციყვები და ციყვები და ბოსტანი ერთად ვერ ძმაკაცობენ ხოლმე. ასე რომ მომიწევს მაგ ციყვების მოშორება. მოშორება რა, სულ კი ვერ გავაქრო, რა გააქრობს მაგ ციყვებს ამერიკიდან, მაგრამ თავი ღადავებთ რა, ციყვებს დავხოცო ხოლმე. და როგორც ვიცი, მაგის ჩაქაფული ყოფილა, მუა. და მაგაში თუ არ გამოდგება, აგერ არ ივარჯიშებს ხოლმე სროლაზე. არა, არო. Not yet. ამასობაში სათევზაო ლიცენზიაც ავიღეთ, მზად ვარ სათევზაოდ, ჩვეულებრივი ლიცენზია და პლუს კიდე კალმახის ლიცენზია, ამ შტატში უკვე გზა ხსნილი გვაქვს. ასე რომ ერთადერთი ის დარჩენია, გაიხსნა სეზონი და გაიხსნას რომ ვგულისხმობ, გახსნილია სეზონი. შენ შეგიძლია ახლავე წახვიდე და ითევზაო, მაგრამ მე ვიძახი კალმახს. კალმახის სეზონი იხსნება აპრილში. აბა. ოი, ახლა სამწვანე ხორცს ავიღებთ უცებ. მე დავეშვებით სახლისკენ. That's a big one over there. Yeah? Say hi. სამწვანედ ვიღებთ ხოლმე უცებ რა. ბეჭი არის ღორის. What kind of fish are these? What kind of fish are those? I don't know. Ah. Porgy. That's a nice fish. Want to get All right, one? let's get out of here, Aro. Why? Because ბიჭო, რატომ ეკაჩავები შენ სულ, ტო? ხო არ გინახა მეორე თვალი დაკიდული შენ? No! მოკლედ, შამპანიური არისთვის, ნუ მართლა შამპანიური არ გეგონოთ, წვენია რა, შავი ღვინო ჩვენთვის, არ ვიცი რა გამოვა, როგორი იქნება, მაგრამ ერთი ბოთლი შავი ღვინო წვაც უხდება. რატო ვართ აქ? არ ვიცი რატო ვართ. ასე გადაწყვიტა არის. ხო, აქ იყავი, აქ წავიდეთ. ვათვალიერებთ თევზებს. არა, თევზები. ესე რა სახით იყურებიან რა? გამოიწერე ბიჭო არხი. დაასაბსკრაიბე ლაშ ვარტის. გამოიწერი არხი. დაალაიქე ვიდეო. თორე ბიჭო მან არ მომიყვანო. ეს რანაირი თევზია რა? What kind of fish is this, Aro? I don't know, read. Here. Read? Oh, I have to do that too? Yeah, I know. Albino rainbow shark. They are sharks. ეს რა მაგარი თევზებია ნახე რა ფერებია ტო. აი აქ არის კიდე უფრო ლამაზები ნახეთ. ძალიან ლαμაზი რაღაცეები. Dad, are these blind? What's that? Can you read if they're blind? აი ეს ღორჯოებია შვილი. გინიფიგი რა რო შეანახა. It's cool, huh, არო? Yeah. ნახე როგორ არის კემოფლაჟი. იმედია ხედავთ, აი აგერ არის რა. Look at that guy. That's cool. It is cool. Look at that guy, he's exercising. Oh yeah. Yeah, that's what we have to do, Aro, when we wake up in the morning. Look at that, how many they have. I know. მე მინდა რა გინდა ზოოპარკი და იმაში წაიყვანე და ფულები ხარჯი. აგე შემოიყვანე მაღაზიაში ზოოპარკი არის აგე ჩვეულებრივად. That fish. Cool. არა, ძინავს baby მაგას. That fish. No, it's not dead, it's just sleeping. Okay. ხო არ მოიწინე, კაცი? მოიწინა არო. მოვედით ახლა საჭმელად აქ. ანზორიკა შემოგვიერთდა აქ. ო, ანზო, კიდე რა ვიყიდე, იცი ტირი? ტირი? ო, მანქანის. ციკებზე? ო, აბა რა. აჰა, მაგარია ტირი. წავედით ახლა ვჭამოთ. ხო არო? Let's go eat, buddy. მოკლედ მეგობრებო, ბევრი ვიარეთ თუ ცოტა ვიარეთ მე და არო. არო, how you doing, buddy? მოკლედ, ვჭამეთ რაღაცეები რაც გვინდოდა ვიყიდეთ, ახლა დავიძრებით სახლისკენ. მერე დავანთებთ ცეცხლს. მერე ის, მერე ეს, მაგრამ მოიცა. აი აქვე Best Buy-სთან ვიყავით, ხო და დავიქიძეთ აი ესეთი პატარა F1. რა ვიცი, სავლოგაოდ. ნუ გავტესტავთ ამასაც, თუ არ მოგვეწონება, რა უნდა ამის დაბრუნებას, არანაირ პრობლემას ეს არ წარმოადგენს და თუ მოგვეწონება, კიდე ხო დავიტოვებთ რა. ძნელია რა ამ ხელა კამერა ათრიო, მესმის რომ ხარისხი გაცილებით უკეთესია, მაგრამ ნუ აი ეს ხარისხი მერე აი ამ ვიდეოში როგორც ნახე, რომ ისეთ ადგილებში რომ შედიხარ, ვერ შეგაქვს ამ ხელა კამერა რა. აი ეს მე მგონი იქნება კამფეტი. ამაზე უკეთესებიც არის, მაგრამ ამაზე უკეთესი რო იყიდო უკვე 1000 დოლარს ცდება და 1000 დოლარზე მეტის გადახდა უკვე ტეხავს. ამაში გადავიხადეთ 500 დოლარი. სახლში რომ მივალთ, გავაგრძელებთ აქედან გადაღებას. რა გამოვა ერთად ვნახავთ. წავედით სახლში. არო, you ready to go home? Yeah. Let's go, baby. I want water. You want what? You want მწვადი, მწვადი ფარი არო. Mtsvadi potty. მწვადი ფარი. Oh, fine. Yeah, all right, let's go მწვადი ფარი. არო. What is it we doing, buddy? Getting milk. მოკლედ ვეზიდები შეშას. ნახეთ, არის მუშაობს იმინა. ალო. How cool. You are cool. იმუშავე ბრატ. Careful. მიდი ალო. Get the other one, man. Okay. That's cool, არო. აა, კაცი. ელა, მოტა, მოტა, მოტა. მოტა გეხლა. მოკლედ, მეგობრებო, აგურები წამოვიღეთ, იმიტომ რომ ის ვისაც გახსოვთ ძველი ვლოგი, საცეცხლე რო გავაკეთეთ, იქ დაგვაკლდა აგურები. ჩიტი საჭმელი მოტანილია. ესეც ჩვენი იარაღი გავტესტავთ უეჭველი. აქეთ ხორცი და ღვინო გვიდევს. შეგენაცვალი არ რომ რა შემოიტანა. დავალაგეთ ქვები, ერთი პატარა პრობლემა შეგვექმნა, მეგობრებო, ეს პრობლემა გახლავთ, რომ წვავს ვერ შევწვავთ გარეთ, იმიტომ რომ აი ესეთი პრობლემა გვაქვს. წყალია აქ შიგნით. ანუ რა გინდა რო ქნა? ეს ქონდა, აი როგორც ხედავთ, ორ აგურზე აწყობილი და დავადეთ ახლა მესამე. მე მგონი უფრო ლამაზია, მე ასე მგონია. 800 აქვს სიჩქარე. FPS ისე რა, FPS ხო? ოი, ოი, ოი. That looks super cool, არო. We just did. We just did, არო. ეგ სკოპი ისე გადმოიღება იარაღი. ხელში როგორია მძიმეა? აბა რა. ანახე, დაანახე კამერაში. რა, კაი თოფის მძიმეა. ო, 100 დოლარი, 130. Hold, use your fingers. There we go. How you like it, Aro? Is that cool? Heavy? ხო, სანამ კომენტარებს დამიწერთ, მანამდე გაფრთხილებთ. ეს ჯერ ერთი ეს არის კისტის თოფი, მერე მეორე ახლა ამოვიღეთ ყუთიდან, ზუსტად ვიცი რომ დატენილი არ არის. მაგრამ სანამ ვინმეს იარაღს გადააწვდით, დარწმუნდით 100 ჯერ გაზომეთ, ერთხელ გაჭერით რო იტყვიან, ასე არ მიაწოდოთ არავის იარაღი, დარწმუნებული ვიყავით, რომ ამაში არაფერი არ იდო და ამიტომ მივაწოდეთ არის ეს. ო, ახლა სკოპს. აბა სკოპი ვნახოთ. სკოპიც მოყვა ამას, როგორც იცით. დიახ, დიახ. მშვენიერ. Are you ready to shoot? Yeah, boy. ხსენი როგორია ხა ეგ რა? თითო-თითო იდება. დაიტენა. მიზანი გვაქვს ეგერ. ახლა არ ვიცი როგორ ხედავ თუ არა, უკეთესად ვერ დავაბით. აბა ვნახოთ რას იცავს ანზორა. ცოტა დაბალზე წაიღო? შენი ბრალი ხო არ იყო? Yeah, let's see. ანუ თან მეგობრებო გვერდულად არის მიზანი. ანუ გვერდულად გვაქვს დაყენებული. Yeah, it's right there. არ არის ახლა ძალიან აცილებული არ არის. მოდი აბა კიდე ერთხელ ცადი ანზორიკა. გავასწორეთ მეგობრებო მიზანი. აი ეს არის ჩვენი ბოლო გასროლი. ეს ჩემი ნასროლია აგერ. რო იცოდეთ მაინც ისე. ეს ანზორისი, ესიც ანზორისი. აი ესე მიქონდა და ნელ-ნელა გასწორდა. აი აქაც შარშანდელი. ნუ რავი. ბიჭო, გასართობად კაია ახლა და რო გითხოვ, აი კიდევ ესროლოთ? არ რომაც ისროლა ვიღაცა მეზობელი მოკლა მე მგონი. მშვენიერი. რაც შეეხება თვითონ ტირს. რა სიტყვი ანზორიკ, ახლა 100 დოლარად? მეტი რა გინდა, რა უნდა ქნას მეტი ტირმა? სახლი მე მქონდეს. ხო, თან რატო არის ახლა საჭირო რა, რას ვერჩი ციყვებს? ციყვებს არა, მე ფიზიკურად არაფერს არ ვერჩი. მოვლენ, ყველაფერს შეჭამენ, გააფუჭებენ და ალბათ მაინც ბოლომდე ვერ მოვსპობ მაგ ამბავს. მაგრამ გავერთობი მაინც. სულ ეგ არის რა. ესვრი კიდე ანზორიკა. აგე. ესვრის, არომაც ისროლა წეხან. აი ცა დავმოვიდეს არო. არო! Come boy. მიდი არო. მიდი, გაიჭირე შენ მიახლოებით გავასწორე, არა. When you ready, take deep breath. And shoot. Good job, Aro. Good job, man. შუაში მოარტყა ბიჭო. I don't think so. ეს მე ყველაზე მიწებებული მქონდა შუაში ხო. ეხა დავ რა შუაში მოარტყა. აუ მიდი თუ შუაში არა შუაში. რა შუაში მოარტყა. Yeah, you got it, Aro. არა, მართლა კი არა, მაგრამ. Right here, boy. Right here. That's close to the middle. Yeah, that's really good, Aro. Good. In the middle. შენ გენაცვალე, you aim in the middle, huh? შენ გენაცვალე, იმინა ოქროს კაცი ხარ, არო. Can we do another one? Yeah, of course, კიდე მინდაო, ასროლე კიდე. Before you shoot. Yeah, take a deep breath. Take deep breath. Be ready. Good job, Aro. Very good, Aro. Okay. You have fun? Good man. მოდი აბა ანზორიკას არ შეუძლია ერთი. მარცხენა. მაინც ახლა მე ვისურნო. აგე. იქ არის ახლა მთლად სასწაული ვერ იყო, მაგრამ. ხო, თან დამუღამება უნდა რა, ახლა მე ველოდები რომ აი ამას ექნება ადაჩა და ადაჩა არა აქვს არა და. არა, მაინც კაი იყო. გასართობად კაია ახლა და ირემ რო ყოფილიყო ძმა მკვდარი იყო. აი ეს ახლოში მე ვისროლე ახლახანს და ეს ანზორიკა. არის სად ისროლა? აგე, აქეთ. როგორც აღვნიშნე, მწვადი არ გამოვა ახლა აქ, მაგრამ მწვანე ჩვენ ტაფაზე შევწვავთ, არ გაგვიფუჭდება ეგ ხორცი. ანზორიკა იმაიმუნებს კიდე ცოტა ხანს თუ უნდა და ჩვენ ახლა ველოდებით ანდრიას, რომ განათებები გვაქვს დასაყენებელი. ჩიტს არ ესროლო ახლა ძმა, მაგი ჩიტის სარჭმელი ვიყიდე და შენ თუ დამიხოცე, რაღა დარჩება. ამასობა შემოგვიღამდა რა მეგობრებო. ხო, რაც შეეხება იმ Sony-ს კამერას, მაინც და მაინც რო გითხრათ, ბედნიერი ვერ დავრჩი იმით ბედნიერი, ასე რომ დავიწყოთ ეგ ამბავი, ვითომ არ ყოფილა. ხვალე წავალთ და მივაბრუნებთ. ანზორიკა იმინა ჰენდიმენ არის რა, დედას გეფიცები ჰენდიმენი. ჰენდიმენი ვინც არ იცით, აი ისეთი კაცი რა, რაღაც ყველაფერი უფუჭდება და ანზორიკას ურეკავს. აი ეგ არის რა. აი ხეზე აქეთა მხარეს რო ანათობ, ხო? აქეთ რა თმინდა ძმა? ნაგავი რო გამინათოს. მოკლედ იდეა არის ეს, ახლა ნახე. ეს არის ჩემი სანაგვე რა. აი აქ რომ მოვდივარ, ან ფანარი უნდა მეხლდეს, ან რაღაცა მსგავსი. ხო და ეს პრობლემა რო არ იყოს, აი აგე რო დავამაგროთ, აი აქ რო დავამაგროთ განათება, აქ სადმე ბატარეა დავუმაგროთ და გაგვინათებს აქაურობას. ეგ არის იდეა. რა გამოვა, ახლა შენ თვითონ ნახავ. ნუ ამან რაც საქმეც უნდა გააკეთოს, იმ საქმეს გააკეთებს. ახლა რო გამიჟღაჟღაჟე, ეგრე არ იქნება. ახლა როგორ აკეთებს ამ საქმეს? ანზორიკა. მე რო გეტყვი, ჩაიარა, ჩაიარა. ხო. ხო. სენსორი აი აგერ აყენია, ქვევითალი იმედი მაქვს ხედავთ. უნდა გაითიშოს. აჰა, გაითიშო. ჩაიარე ანზო? აი ნაგავთან მოვედი, ჩაირთო. საკაიფოდ. ანუ ამ ადგილს გამინათებს რა, რაც არის. Всё. ბნელში აღარ მომიწევს მუშაობა, თო? ხო, ისე ჩაჯმული აღარ ვივლი ხოლმე რა, დათვი ხო არ არიან რაღაცა მსგავსი, ხო ხვდები? შენ არ შეგეშინდებოდა ჩემს ადგილზე, ახლა რო გამდგარ ხარ და მე დამცინი? ძალიან მარტივი ინსტალაცია, მეგობრებო. ძალიან მარტივი. აი ეს არის სენსორი, საიდანაც ხედავს. всё, მოხვედი? ნათელში ხარ. აღარ გინდა? აღარ ხარ. სილამაზეს რაც შეეხება, ახლა გულწრფელი რო ვიყო რა. ახლა ულამაზესი ვერ არის, ახლა აი ხესთან აი რატო გიყენია ეგ, მაგრამ ნუ თავის საქმეს გააკეთებს ამ ეტაპზე. სულ არაფერ ჯობია. ხო, როგორც აღვნიშნე, ერთი გვინდა რომ დავაყენოთ აი იქ ბასეინის თავზე. აი სადღაც აი აქ, რომ მანქანით რომ მოხვალ გაგინათოს რა. და ერთსაც ალბათ აი იქ დავაყენებთ, რადგან იმას იქ არ გვაქვს განათება. ჯერ ასე დავიწყებთ სტარტს. всё. ერთი დატოვე მან ანზორიკა, ერთს მანდ ვაყენებთ. კაი ბიჭია რა ანზორიკა. ძალიან გულიანი ბიჭია. ანზო, ხშირად სვავენ ხოლმე ამ კითხვას რა და არ გინდა რომ უპასუხოთ ერთად. გაჩნია რა კითხვას სვამ. ხო, აი ისმევა ხოლმე ხშირი დასმული კითხვებია, რას ვერ აპატიებდი საყვარელ ადამიანსო? რას ვერ აპატიებდი და რავი, რაც არა, საპატიებელი არაფერს არ აპატიებდი. всё, აი ჩამოვაყალიბე კაცმა. მე მაგალითად ღალატი მაქვს ხოლმე ამორჩენებული. ღალატს არ ვაპატიებდი. ნელა აქ არ წაიქცეს სრიალი. საყვარელ ადამიანებზე ვის აპატიებდი ღალატს? არა, ღალატს თუ აპატიებ, მაშინ მე რაღა დარჩა. ძალიან მარტივი ინსტალაცია, მეგობრებო, ძალიან უმარტივესი ინსტალაცია. და აი ანზორაცო დააყენებს. შუქი უნდა დავაყენოთ ძმა, სადღაც აი აქედან. აქ უნდა იყოს შუქი, იმიტომ რომ ანუ შუქი რას ვიძახი, იცი ბატარეა, რითიც უნდა დაიტენოს. იქით მხარეს, იმიტომ რომ მზე იქიდან ამოდის ხოლმე რა ჩემთან. ოკეი, მე რა გინდა ეს აგერ და მაგი მანდ იყოს, კი ბატონო. მაგას კი ვიზავ რა რატო? კი არის, всё, ძმა. და ეხლა მე ის დავაყენოთ. რა ქვია მაგას ანზო? აი მაგას რა ქვია? რაღაცა ხო ქვია. ბიჭო, ამას რა ბატარეას უგასმენს. ნუ ეს ახლა ზამთარში კი არ დავტანტალებთ აქ, მაგრამ ზაფხულში რო ვიტანტალებთ, იქ დაგვჭირდება რა. რაღაცა ტიპის განათება. აჰა, მიდი გაიარე. აჰა, всё, ჩაითო. ჩემო ძმებო, ჩემო დებო, ჩემო კარგო მეგობრებო, გადავიფიქრეთ იქ დაყენება ამ განათების. იმიტომ რომ აქ რო ვქუქავთ, აქ გვჭირდება რაღაცა სტილის განათება დაგვჭირდება და მოდი მივამაგროთ ამ ხეზე და აქ საჭმელს რაღაცას რო აკეთებ, ხო? უცებ განათება გაქვს რა. ფანრებით აღარ ვირბენთ ხოლმე. ანზორიკა, კაი იდეა იყო ძმა. უეჭველი მაგარი. აი მოხვედი საქუქაოდ, აგინთო შუქი, გაგანათა, ნათელში ხარ. всё, დაქუქა. ანუ ეს ახლა კიდევ როგორც აღვნიშნე მეგობრებო, დღე არის და მაინც კარგად ანათებს, მაგრამ ღამე უკეთესი იქნება. მოკლედ, წავედით ახლა მე და არო და ანზორაც ეგერე. აბა ჰეთქო უთხარი. უთხარი, კარგად სასწავლო. ესე იგი, ბარო ბიჭები! ბარო ბიჭები! გენაცვალე კაცი. მოკლედ, დღეისათვის ეს იყო, მადლობა რომ მიყურებდით. გენაცვალეთ, გაიხარეთ. ანუ შეიძლება ვლოგი მაინც და მაინც საუკეთესო ვერ გამოდგა, მაგრამ ვეცადეთ. ანუ ამას ვიძახი ხოლმე, როცა რაღაცების მოგონება გიწევს, უკვე რთული გამოდის ხოლმე ეგ ამბავი, მაგრამ იმედი მაქვს მაინც გაერთოვი რა, თუ არ გაერთოვი შენ იყავი კარგად. თუ მოგეწონა, კი იცი რაც უნდა ქნა. დაალაიქე ვიდეო, გამოიწერე არხი და შევხვდებით 40,000-ის მერე. აი ეგ 40,000-ის მერე. აბა ჰე და აბა ჰო, მოიცა ანზორასაც დაიმშვიდობე. სულ კითხულობთ ხოლმე ბიჭო. აგი ანზორიკა. კარგად მეყოლეთ სულ ყველა, გემშვიდობებით. დროებით. დროებით. ხო, აბა სამუდამოდ არ დაიმშვიდობო, კიდევ ვაგრძელებთ YouTube-ს. აბა ჰეთ..